Strasburgul s-a samartos gata cu atele bici sacartos în tarobistul Sandro Girgulianis Ojahi s-a sargalot dac israbul ormuz da tieta euros Girgulianis mama s-a colmoc pe dosac mi-a noba sahmars. Mesti senci Sandro Girgulianis a da Irina Enuchizi sahalobi s-a zugat de obrovi sahlișen deba. Detele bici în siujeci. Adgili საზოგადოებრივი სახლისთვის გურამ გირგულიანმა სიმბოლურად გირგულიანების საგვარეულო ეზოში არჩია. იქ სადაც სანდრომ ბავშობა გაატარა. ჩვენ ისე ძანგათ რომ ილან რამხელა ბრძოლა ჩადო მაგ საქმეში და პირველი მაგის უწყები კაიფი არ იყო სხვა. მეო იბუზი არა ჩემი შვილისთვის და დღეს დღე ბევრი თქვენი შვილებისათვის და ცოტა აზემოდით ხალხო და გადააჩნდეთ თქვენი შვილებია და ზუსტად ერთ-ერთი დატვირთვა აი ამ სახლის და ამ ფონდის არის აი ეს. Sandro Girgulianisa da Irina Enuchidzis sahelobis, საზოგადოებრივი სახლი იქნება შეხვედრებისა და დისკუსიის ადგილი ყველა მსურველისთვის. Იქვე ჩატარდება ლექცია სემინარები. Მისი შექმნის მიზანი მესტიაში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებაა. Ამისთვის სანდროს მამა გურამ გირგულიანი საზოგადოებრივი სახლში ცნობილი უფლებადამცველების მოწვევას სხვადასხვა ქვეყნებიდან აპირებს. Ert otakhshi Sandro Girgulianisa da Irina Enuchidzis kutkhe moeqoba. Otakhshi romlis panjridanats qvelaze kargad moschas tetnudis tsveruali. Guram Girguliani ixsenebs mestiashi chasuli dedashuli tetnud saatobit uqurebda. Sandro den totskhale qopiliqven ara titkos ay ak otakhshi ikneboz ekmas. Ka ise ise mak tsarmodgenili me. Ese mak tsarmodgenili da asemgule mero ak ikneb khomi ara isin takhariya titkos ora. საზოგადოებრივი სახლის შექმნამდე სანდროს მამამ გირგულიანი ენუქიძის სახელობის ფონდი დააფუძნა. Სწორედ ამ ფონდიდან სიმართლისთვის მებრძოლ მოქალაქეებს ყოველწლიურად 28 იანვარს სანდროს მკვლელობის დღეს 1000 დოლარიან პრემიას სანდროსა და ირინას სახელობის სახლში გადასცემენ. არსებობს გამგეობა თავისთავად, რომელიც შედგება 5 წევრისაგან და ეს 5 წევრი და შეიძლება კიდევ გარედან მოწვეული წევრებიც თქვა უნდა ბუნებრივია. იმუშაებენ იმის გარშემო, რომ ესე იგი ამ აირჩიონის პიროვნება ვინც იქნება ღირსეული აი ამ პრემიის. საზოგადოებრივი სახლის გახსნა ოქტომბერში იგეგმება. შენებლები სანდროსა და ირინას სახელობის სახლს უანგარო დაშენებენ.